ეთერშია კვირის თემა ნინი ხუგაშვილთან ერთად. Madridში ნატო სამდღიანი სამიტი იმართება. ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერები პარტნიორებთან ერთად ესპანეთის დედაქალაქში არიან შეკრებილნი. საქართველოს სამიძე პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი წარმოადგენს. ნატოს სახელმწიფოთა ლიდერებისთვის მიმართვა ვოლდიმირ ზელენსკიმ შემდეგი სიტყვები დაასრულა. თქვენ ახლა ამტკიცებთ ალიანსის სტრატეგიას და უპირატესად ეს არის თქვენი საზოგადოებების, თქვენი სახელმწიფოების უსაფრთხოების სტრატეგია, სტრატეგია 10 წლისთვის. უკვე 126 დღე შესრულდა უკრაინაში სრულმასშტაბიანი შემოჭრიდან. ფრთოსანი კეტები, მოკლული ბავშვები, გაუპატიურებული ქალები. ჩვენ არ გვაქვს 10 წელი დრო. თქვენ გაქვთ, დარწმუნებული ხართ, რომ გაქვთ. Გაციამაში თემაზე საუბარს განვაგრძობთ ვახტან კაპანაძესთან, ანალიტიკური ცენტრის ჯეოკეისის მრჩეველი, საქართველოს გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი გენერალ-მაიორი გადამკარ გვიერთდება ღია ეთერში. Მოგესალმებით ბატონო ვახტან, გიხდით მადლობას დათმობილი დროისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მადლობა ფოტოსთვის. ნატო სამიძე დაამტკიცეს ალიანსის ახალი სტრატეგიული კონცეფცია, რომელშიც რუსეთს ეწოდა უმნიშვნელოვანესი და პირდაპირი საფრთხე ალიანსისთვის. Რა ჩაიწერა კონცეფციაში, დოკუმენტში, რაზეა მთავარი აქცენტები, რა დავინახეთ ჩვენ გაფართოებისთვის მზაობა დავინახეთ, თუმცა მეორე მხრივ ახალ საფრთხეებზე ალაპარაკდნენ უკვე საგარეო მიმართულებით. Რა არის მთავარი საკითხები აქ გასათვალისწინებელი? Უპირველეს ყოვლისა, გასათვალისწინებელია ის, რომ ნატო ის აღარ იქნება დარწმუნებულია, როგორ რომელიც იყო აი ამ კონფლიქტამდე, ამ მომამდე უკრაინაში. Ნამდვილად იცვლის სახეს, ნამდვილად გახდება უფრო აქტიური, უფრო მოქნილი, უფრო ოპერატიული გადაწყვეტილების მიღების საკითხებში. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის საკითხი, რომ ღიად იქნა აღიარებული რუსეთი როგორც საფრთხე, ასევე ის კონცეფცია, რომელიც შემუშავებული იქნა და რომელიც აქტუალური კონცეფცია და რა გეგმა და ამის შესაბამისად იქნება უკვე ცალკეული გეგმების დამუშავება, მიმართული იქნება რუსეთის აგრესიული პოტენციალის შემცირებისკენ. ეხლა ის რაც ეხება გაფართოებას, ძალიან დიდი დარტყმა აქვს რუსეთისთვის, ფინეთის და შვედეთის გაერთიანება, შვედეთის გაერთიანება, ვინაიდან ეს ნატოს საშუალებას რომ შევიდეს არქტიკაში ფაქტიურად, რომელსაც ადრე მხოლოდ ნორვეგიის საშუალებით ახორციელებდა. ეხლა დათა თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ მურმანსკი, რომელიც მდებარეობს ამ მიმართულებაზე, იყო ერთ-ერთი მთავარი ბირთვული პოტენციალის მქონე რაიონი, ხო, მნიშვნელოვანია ეს ფინეთის თუდაც შვედეთის მიახლოება რუსეთთან. ამავე დროს ეს იწვევს კი რთვა, რა თქმა უნდა, პუტინმა რომ ის იმოქმედებს სარკისებურად, მაგრამ ეს სარკისებურად მოქმედება გულისხმობს ძალების გადაჯგუფებას, ახალი დაჯგუფებების შექმნას, გადაიარაღებას, იარაღის შეტანას ამ მიმართულებაზე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ნაბიჯი არის. ასე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მითი, ანუ მითი იმის შესახებ, რომ ნატო იშლება, ეს იქნა დამსხვრობლი, ვინაიდან ნატომ კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი ერთიანობა, განსაკუთრებით თურქეთის თანხმობის შემდეგ, და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური დარტყმა არის რუსეთის. რას ცვლის ეს თუნდაც გეოპოლიტიკური გამოწვევების ნაწილში და ორი ქვეყნის ურთიერთობის ნაწილში? თქვენ ახსენეთ თურქეთი, რომლის გადაწყვეტილებასაც ფაქტობრივად ელოდნენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ამ ორი ქვეყნის დაახლოებასთან მიმართებით ნატოს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. რა როგორ იცვლება ეს ურთიერთობა, რა ახალი გამოწვევები შეიძლება წამოვიდეს? და აქვე მე მინდა გკითხოთ, როდესაც ვსაუბრობთ კონცეფციაზე, აქ ერთი საინტერესო დეტალია: მოდროულად ვიდრე საქართველოს გამოცდილებაზე ვისაუბრებთ, პირველად ეხება კონცეფცია ჩინეთსა და გამოწვევებს, რომელსაც პეკინი უქმნის ალიანსის უსაფრთხოებას, ინტერესებს გნებავთ ღირებულებებს. რას ნიშნავს ეს? რა იცვლება ამ მიმართულებით? რა მოლოდინები უნდა გქონდეს? ხო, ამ მიმართულებით იცვლება ის, რომ უკვე კონკრეტული არის, კონკრეტული საფრთხე განსაზღვრული, კონკრეტული საფრთხის შესაბამისად განსაზღვრული იქნება კონკრეტული გზები და საშუალებები ამ საფრთხის გასანეიტრალებლად. ეხლა რა არის ისიც პირველი დოკუმენტი, ეს ჩათვალეთ, რომ ეს არის ჩარჩო, რომლის შიგნითაც იქნება უამრავი გეგმა, უამრავი სცენარი შემუშავებული და ამ სცენარი იქნება ცდილობა იქნება ამ სცენარის განხორციელებისა. რაც შეეხება იგივე, აი რა თქვენ კითხვის დასაწყისში ბზანეთ,
Da, ce e ceva în sacet, rom, esgazdistoare, escalație, scho, tu știi, uite, ai esgazdi, ai nabijebi, NATO scridan. Meu tuli rom, este adesi factori, rom, este ad ruseti, ruseti, patriș, sem să șeba, e tu, da, de tetit, e tu, da, viz rom, este romis, ad seri, deba, e saris, misina, veg, segi, da, ce ne bizala. Rusetistul nebismeri si suste ițuiesc agresii acumulireba, se spactia. Da, și s-a bamisat, șeleba ițcoasom, agnișnul este, nabidjevi, zgadat guli, nabidjevi, NATO sunt hridan, n-am duila doar gazi, se scalează, pericit, imok vedem, sogurt, ki deverti, și am aperhebel factorii, rusului agresiv apetite sinarde. Tunța acueb, unde a rinici, nu stalem nici nalovania, mi-o hedau din serce, ta drogu, acu se dar cenili, sa cartul ăsta mi-ar trebui, ta uțile blot, unde avisa obrut, magram rad gășeve, hedam zalem nici nalovania, sa kit hsme uțile blot, mindak it hot, mași rodisac, evruca și risc candidate status, mi nici ebazei, o sau bari, putin mă da apixira, ried, misimu sa zrebarom, evruca și rimistui sa ris politicuri organizație, dar NATO, pirobitat sam hedro organizație, și se va mise Ucraina, stand, dacă și robit, mas rahat, gansa cu trebuli, molodine, bituțin, acum de gobe. Am nățil și arăc, s-ar mi-a ieșit sutri rebuli, magram da, hlobiti și inarsi, astore da, seti iho. Gapar toeba, da, ertuari gardat eha, tu ari sam tol să zrisit, mă salut, ne lucă sa omar procese psguli, schmob, regiun și romelic aruci, pact obrut, mi-a samem sopliu, mi-a țin așe gas, sopliu, am și sahe palo parac, ne lucă didihania, rașe idile bășe ițualo samit, ramoludine bișe idile bă, conde sușualot gardat ehis nățil și ruset, ucraini, sunt în mimer. Magam vreod masăs unde gai formăindem, masăși da mohpa evoluțiis mai întâi ce ne bine izrom, vadis mistuis es arais misagete. Mă kida ușca vizahe, pe cana romel dremde, atam zom se Ucraina și domnul Dakar gamdeni, iradi șemat gelba amdeni tehnica, da la parakea scolo da cu atât Severo Donetski da Lisichanski mimartule baze, tundat tel Donbass etro daica o zuse tu ai smisi gama jo bari crema ce ca gat gosos sau ce dacă și pineti să omi să pineti dacă Karelia magre mamu sara un aru jaseo i cam omși gai madre sau ce ca și ma ho este realoba ai am realobi dar da gama uidet ruseti strategiului toată hedita, ucă damarț hebulia, Ucraina strategiul toată hedita, ucă damarț hebulia. Echla, pactia islom, ai ragur, ramdena, da, cereva, cara, ședlos, natom, da, civilizevul osofliom, și aceros, este om, iar magam, și aceros, rugur, tito, nați hadebe, ucă de esu, gama, ucă, etil, da, smulia, rusetis, damarț hebit. Este ar niște, da, șclas, magam, rusetis, damarț hebit, Ucraina și. Ai amazia sau barda, ai amazia ikneba, mimatul înteli accente. Bra ce e ca mesa mesofliums, gaijara, ucraina le-a scris, a hotat, a dat, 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 a mesa mesofliumi. Nu, mesmi, som, a dat, a dat, a dat, a dat, a dat, politicul mimatua, politicul gzaunili, a tai mi mukmedos, ai eurocaușiri, da, ruse caușiri, crehnebis, am soplu, crehnebis. Heli suple baze, rata mate sensitive, pro sensitive, ze imușeau, s-o am imatul. Pacte ura de ha, romi udge, justa de ha, terminologii, da, tutom snebe bitho, mașin, sam ce ca și rehmarevo de arabu, kvehneps, da, rehmarevo de gacile bidzvia, vidre rehmarevo de ha, NATO, Ucraina, s-o, Izrael, ta nomi zros, magam, ihoio, Izrael, arabi, arabeti, arabebi zomi. Dar sabjul cauciu izraelistul, ho? Știi bine, ho? Sabjul cauciu este americii, dacmar, ba, avanetii, magram este acolo pila. Sabjul cauciu avanetii, sa, americii sunt omieți, ho? Avanetii, sabjul cauciu operație, avanetii, ho? Găsesc gebe. Așa rămâne, este aris, găsesc gebe, lama de praza, magram, șina, sobrat,
ცოტათი განსხვავებულია რეალობისგან. გასაგებია. ბატონო ახტაგა, აუცილებლად მინდა გითხოთ, ჩვენ გავიგეთ საუბრობთ უკვე იმის შესახებ, დღეს სრულდება ნატო სამიტი და ფაქტია, რომ ნატო ადასტურებს ღებარ კარის პოლიტიკისადმი, გნებავთ ერთგულებას ამ კონტექსტში დავინახეთ ჩვენ ფინეთის და შვედეთის მაგალითიც. საქართველოს სამიტის დეკლარაციაში არის ორჯერ ნახსენები, ერთხელ როგორც დამსწრე პარტნიორთა ჩამონათვალში და მეორედ პარტნიორების პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის გაზრდის კონტექსტში. Რას ნიშნავს ეს ჩვენთვის და სად ვართ ჩვენ ამ 10 წლიან კონცეფციაში, როგორია ჩვენი გეგმა, ჩვენი ხედვები და სტრატეგიული განვითარება ამ მიმართულებით? Ხო, ცოტა ძნელი ხა ჩემი იმიდან გადასახედიდან გითხრათ, ახლა იქ იმდენი დეტალია და იმდენი სიღრმეებია, რომ აქ ალბათ სწორი იქნებოდა, თუ კი ამ კითხვას დაუსვამდით თავდაც სამშვიდობო წარმომადგენელს, ხო და საგარეო საქმეთა სამშვიდობო წარმომადგენელს, რომელიც ამ მიმართულებაზე მუშაობს. მივიღებთ ამაზეც პასუხებს, თუმცა თქვენი მოსაზრება საინტერესოა, დიახ? ჩემი გადასახედი და მოგახსენებთ, როგორც ერთ-ერთი სპეციალი ექსპერტი და მოქალაქე, ჩემი გადასახედიდან პოზიტიური იყო საქართველოსთვის აი ეს გზავნილები, რომელიც მიღებული იქნა. ვერ ვიცი რომ ეს რაღაც აი არაორდინალური და რაღაც გარდამტეხი იყო, მაგრამ ეს იყო იმის კიდევ ერთი დადასტურება, რომ ნატო კარი ღია არის და საქართველოს შეუძლია გააგრძელოს და უნდა გააგრძელოს თავისი სწრაფვა ნატოსკენ, რაც გულისხმობს თავის გარდაქმნას, მოდერნიზაციას, ტრანსფორმაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ შეერაღებული ძალები, საქართველოს შეერაღებული ძალები ფაქტიურად ნატოს სტანდარტების შესაბამისი არის. ამ ამაზე ორიაზე არსებს, რასაც თვითონ ნატოელი სამხედროები ამაზე აკეთებენ აპელებს, მაგრამ რეალობები იცვლება, ვითარება იცვლება. ნატო აღარ იქნება ის, რაც იყო წინა დღეებში, ხო? ნატო იქნება უგაცლებთ აქტიური და ამავე დროს საქართველოს თავის დარაფერი არ მოა, საქართველოსაც უნდა იყოს შესაბამისი შემხედრი აქტიურობა ნატოს მიმართ. რა მიმართულებით, ბატონო ვახტანგ? თავდაცვის უპირველეს ყოვლისა ახლა ყველაზე მეტად ჩვენ გვჭირდება თავდაცვის შესაძლებლობების გაზრდა, თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება და შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების კონტექსტში საქართველოს მიმართ ნატოს უფრო მეტი მხარდაჭერა. გასაგებია. უღრმესი მადლობა მოსაზრებების გაზიარებისთვის, შეფასებისთვის. ვახტანგ კაპანაძეს უსმენდით. მადლობა დათმობილი დროისთვის. ანალიტიკური ცენტრის ჯოკეისის მრჩეველი გვერდთვებოდა აღია ეთერში. ჩვენ საუბრობდით ნატო სამიტის შესახებ. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით ეთერს განსხვავებულ თემაზე საუბრით. გიხდით მადლობა ყურადღებისთვის. თქვენ უსმენთ კვირის თემას. ხუგაშვილთან ერთად.